დილამშვიდობის მეგობრებო, როგორ ახართ? დღეს შემაგვიანდა დადგომა გუშინისე დავღლილ ვარ, რომ ცოტა კვირა მოვედი. აბა თქვენ როგორ მყავხართ? ძალიან ცუდია მინდი გვაქვს. ისეთი წვიმა იყო, სულ აივნები სავსე არის წყალით. ეხლა ცოტა ვითომ შეჩერდა წვიმა და ნახოთ, მაგრამ ჭექა-ფუხილი და წვიმა ისევ გამოცხადებული და ასე რომ დღეს სახლში ჭდომა მიწევს და სახლში ფუსფუსი და იქნება რამე გავაკეთო ისეთი, რომ უფრო დრო გამოვნახო და მოვიტანო თქვენამდე. ხო მეგობრებო, იმით დავიწყებ პირველად, რომ მე არ დამავიწყდეს, შენიშვნა მიღებულია, არ ვიცოდი მე პირდაპირ ჩემს სახეს ვუყურები და მეგონა რომ ასე უნდა გამეკეთებინა და ისიც ვერ მივხვდი, იმიტომ რომ ჩემ ტელეფონს წინ არაფერს არ აჩვენებს, სადაც ვიღებ და თურმე ის შავი კამერა, სადაც არის ის შავი წერტილი, იქ უნდა იყურო და შენიშვნა მიღებულია, გამოსწორებულია, აბა ნახეთ დღევანდელი ვიდეო როგორი იქნება. თუ კიდე რამე არასწორია, მითხარით. მოვიძია, გავარკვიე და თურმე იმ წერტილს უნდა უყურო და იმ წერტილში ჩემთან საერთოდ არაფერი არ ჩანს. მე არ მაქვს ჩემი ტელეფონი Samsung-ია, არ მაქვს ძალიან ძვირიანი ტელეფონი, მაქვს სადაც 500-600 ლარიანი ტელეფონი და რა ვიცი, აბა ყველა ტელეფონს თავისი ფუნქციები აქვს და მე თან არ ვიყავ ისეთი მიჩვეული ყველაფერს, რომ ახლა არც ჩვეულებრივად სარგებლობდი ამ ტელეფონს. ой, კინაღამ წაგაქციე დაგებია, მოვიძიე და გავაკეთე. ახლა ასეთ ვიდეოს და მითხარით თუ სწორად არის, ეს სულადვილი პრობლემაა. მოგვარებელი აქ არაფერი არ არის. უბრალოდ აქამდეც გეთქვათ, უკეთესი იქნებოდა და მე ჩემს სახეს ვუყურებდი პირდაპირ და მეგონა სწორად ვაკეთებდი. კარგით. აი ასე მირჩევნია ვიცოდე, ჩემი პრობლემები სადაც ჩანს, ჩემ არხში, მითხარით, გამოუსწორებელი არაფერი არ იქნება. დიახ მეგობრებო, სხვა დღეს ძალიან დილა არ არის, ალბათ ხო 10 საკლია 10 წუთი, ეხლა დილა კი არა, როდისთვის შუა დღეა. ჯერ დილას მაქვს გეგმაში რომ ხაჭაპური გამოვუცხო გიგას, მერე ნახოთ შუა დღეზე კიდე რას მოვიფიქრებ, რას გადავიღებ და მოვიფიქრებ, ჩავაგდებ და გაჩვენებთ, ან თქვენს ერთად გავაკეთებ. გუშინ ძალიან მომიწია ისე რომ ყველაფერი საქმე ერთად მოვიდა, გვიან მოვიდა ჩემი მეუღლე ამირანი, მოიტანა მარწყვი, გაჩვენეთ კიდეც და დავიწყე კამპოტები, აბა მერე მას უნდა გავყოლოდი, მერე ჩემ რძალმა 1 საათი გავიდეთ მაინც რომ 2 დღე წვიმაა და მერე სულ მოგვიწევს სახლში ჭდომაო და ყველაფერი ერთად მომეყარა, ასე რომ თქვათ, სახლში ძალიან ბევრი საქმე მქონდა და ყველაფერი ჩქარ-ჩქარა ვაკეთე, ვიცი ვიდეოც არ იყო რომ უნდა ისეთი, მაგრამ მერჩივნა რომ მოსულიყავი თქვენთან და როგორც იქნებოდა ისეთი ყოფილიყო რომ ვიცი მელოდებით და არ მინდა რომ ისე დამრჩეთ უყურადღებოთ და პატარა ვიდეო მაინც გამოვიდა. ხო, ასეც ხდება ხანდახან მეგობრებო, ზოგჯერ ისეთი საქმეებია. აბა ამირანი მოვიდა, იმას უნდა მიმეხედა, აქეთ მარცხს ჭირდებოდა ხელი გასუფთავება, გაკეთება, იქით წასასვლელი ვიყავი, მე იქით ისე მოვედი გავაგრძელე და მთელი ფორი აქ მქონდა გუშინ რომ ჩემ სამზარეულოში მე შემოსულიყო, ალბათ გაგიჯდებოდა რა დღეში ხარო. არა, შავს ასეც ხდება და ისეც ხდება. სხვა მეგობრებო, რა გითხრათ, დანარჩენს დღის განრიგი თავისით მოვა და თავისით მიჩვენებს. ხო, ხაჭაპურის გაკეთების მეთოდს აღარ გაჩვენებთ, რადგან მაქვს უკვე და ცომის რეცეპტიც გაჩვენეთ და გაკეთებაც და ხაჭაპურის შედაც ყველა მიცის. ხო, მეგობრებო, სხვა თემა დღეს ისეთი არაფერი თემა არ მაქვს, რომ რამე თემაზე ვისაუბრო, უბრალოდ მოვედი
ძალიან მაგარი წვიმა იყო, მართლა ძალიან მაგარი და ეხლაც კიდევ აპირებს. ხო და გუშინ იმ საქმესთან ერთად ისე გადავიღალე, საჭმელს გადავიღალე რა, უბრალოდ მე ჭამის თავიც აღარ მქონდა და გუშინ დავჭი ისე რომ ერთხელ ჭამი მარტო. ხო და კაია, ეგეც თავისებური დიეტა. ეგ კი არა, ზოგჯერ ისე უნდა გააკეთო, რომ მარტო წყალზე უნდა იყო, რომ მთელი ორგანიზმი გაწმინდო. მშვენიერია. ისეთ ვერ აკეთებ, აი საქმე რომ გაგირთულდება, თავისთავად გამოგივა დიეტა და ეგეც არ არის პრობლემა ჩემთვის. დასაუთოებლები მაქვს სამაგიეროდ ბევრი. დღეს წვიმაში ვერ გავაკეთებ რამეს, საუთოებელს მომამთავრებ და ყველას თავის ადგილს მოვუძებნი. ასე რომ დღეს სახლის საქმეები მაქვს ძირითადი. გარეთ გასვლაზე დიდად ისეც როდის ვიკლავდი თავს, მაგრამ დღეს მქონდა გეგმა როგორი. მინდოდა შვადღით გავსულიყავი და რაღაც ხედები მეჩვენებინა თქვენთვის გადამიღო გარეთ, მაგრამ არ შემეწყო წვიმამ ხელი. ასე რომ რასაც დავგეგმავ, ისე არ მიდის და რომ მეთქვა გუშინ ხვალ ასეთ ვიდეოს გაჩვენებთ მეთქი, ამიტომ აზრი არ მქონდა და აღარ ვამბობ წინასწარ არაფერს. როგორც მოვალ, ისე მოვალ მეგობრებო. ზოგჯერ კერძით, ზოგჯერ რაღაც აზრები მომივა და იმ აზრებს გაგიზიარებ, ზოგჯერ რაღაც ფაცი-ფუცი რომ მაქვს სახლში და ასე. ხო, რაღაც თემები თქვენს შემომთავაზეთ. ხო, ეს ადგილი ხომ ჩემთვის უცვლელია და სულ ამ კადრში ვარ. რა ვუყო, ტანსაც მას ვიცვლი, მხოლოდ თორე ადგილი მაინც ვერ შევცვალე და მიწევს სულაკიდან გადაღება. ბოდიში მეგობრებო, ამისთვის რა ვქნა, ვერ გავალ გარეთ. აუცილებლად, აი გულით და სულით მინდა რომ სადმე გავიდე და გავაკეთო განსხვავებული ვიდეო. მოვახერხებ ამასაც, დღეს თუ არა ხვალზე, როგორც კი ამისი საშუალება გამომიჩნდება, აუცილებლად გადავიღებ. ერთმა გამომწერმა მთხოვა, მითხრა, ზღვის ხედით დაგვათვალიერებინეო, არ არის პრობლემა, ეგეც მაქვს გეგმაში და ნახოთ, აბა როდის მოვახერხებ. უბრალოდ ვერ გპირდებით ხვალ ან ზეგ, სულ ან წვიმა არის, ან რაღაც სხვა საქმე მიჩნდება და ვერ მოვახერხეთ, თორემ ვცდილობ, ყოველ შემთხვევაში ვცდილობ რომ გავიდე. ხო და აი ამ ხედმა ალბათ მეც მაწუხებს უკვე ყველადღე ამის ყურება, კი არა თქვენ. შევიტან ცვლილებებს, გავითვალისწინებ თქვენს თხოვნას, ანუ მე თქვენ რასაც მეტყვით ვითვალისწინებ ყველაფერს. ხო და რას მივაკალე გუშინ თავი, ხო შეიძლება და დღეს გამეკეთები კამპოტი. მაგრამ არა, ის რომ ვიტყვი უნდა გავაკეთო. მე ხა დღეს იმდენ თავისუფალი დრო მაქვს, რომ რაც გინდა ის აკეთებ. თავისუფალი დრო რატომ იცით? ჩემთან წვიმის დროს ვერ გახვალ აივანზე, ვერც ერთ მხარეს, იქ ვერაფერს ვერ გააკეთებ და ძირითადად ამ 4 ოთახში უნდა იტრიალო. აქაც საქმის მეტი რა მაქვს, ერთი აბანო მაქვს ჩამოსაწმენდი და დღეს ამას გავაკეთებ. დანარჩენი თავისთავად მივყვები და ჩვეულებრივად აალაგე და აალაგე, საჭმელი, ფასმელი, მიყევი, მოყევი და ასე. მეგობრებო, კარზე კაკუნის ხმა იყო, ჩემი მეგობარი, ჩემი და ქალი, ჩემი კარის მეზობელი ჩამოვიდა თურქეთიდან, გაზაგრული, ისეთ კარგ ფორმაშია რომ რა გინდა. თან ძალიან ლამაზი ქალია, მაგრამ რა ვქნა, კამერასთან არ უყვარს და ვერ გაჩვენებთ. ჩამომიტანა საჩუქარის, აი დიდხანს ვერ გავაჩერებთ, რომ YouTube-თან ეს არ შეიძლება. სურნელია ოთახის, ძალიან გემრიელი სუნი აქვს, მას ჰქონდა სახლში და ვაიმერა კაია მეთქი, სახლში ტრიალებს მეთქი და დაუმახსოვრებია და ჩამომიტანა ეხლა მე. სულ ასე განებივრებული ვყავარ, კი გითხარით რამდენი საჩუქრები მისგან მაქვს მიღებული და მე ვერაფერს ვერ ვჩუქნი, მაგრამ ასეთი გოგოა
რა ვუყოთ რაღაცით მეც შევწუხდები. შენ თვითონ კარგი ხარია. დავლიეთ ყავა. ბევრი ვილაპარაკეთ, მე და ნათია. თურქეთის ამბებიც მომიყვა ზღაპრულ სასტუმროებში და ძალიან მაგარი ადგილები მაჩვენა ფოტოებით. მართლა საოცრება იყო ისეთი ადგილები მაჩვენა, რომ არ ვიცი. ჩვენთან ბათუმში მსგავსი ვერასდროს ვერ იქნება, მე მგონი. ღირს მართლა ადამიანმა გადადო ის თანხა და ერთი კვირა წახვიდე და ეს სიამოვნება ნახო. ისეთი სილამაზე ვნახე, არ ვიცი რა, მე ვერ ავწერ, ვერაფრით ვერ ავწერ. საოცრება იყო. წავიდა ეხლა ნათია ჩემგან. ის სურნელოვანის გავხსენი დავდე ოთახში და მთელ სახლში ტრიალებს მისი სუნი. აი თუ YouTube რეკლამაში არ ჩამითვლის, არ ვიცი, გაჩვენებთ რომელი სურნელია, ძალიან კარგია. არ ვიცი, მართლა მთელ ბინაში სუნი დგას. სულ ასე იცის, არასდროს არ დამტოვებს, მე ჩამოვა თურქეთიდან ყოველთვის რაღაცას ჩამომიტანს. ყოველთვის და მე ვერასოდეს მას ვერანაირ პატივისცემას ვერ ვუკეთებ. ძალიან კარგი გოგოა. იმიტომ არ ვამბობ, რომ ეხლა საჩუქარი გამიკეთა. მართლა ვამბობ, ძალიან კარგი და გულთბილი და მართლა სამეზობლო და სამეგობრო ადამიანია. ასე რომ მეგობრებო, დღეს ამით დავამთავრებ, ნახოთ კერძ რამეს თუ მოვიფიქრებ, გავაკეთებ თქვენს ერთად რა თქმა უნდა. მითხარით იმაზეც, აბა დღევანდელი ვიდეო როგორ იქნება, ვიყურები კამერაში და მითხარით, მეც მაინტერესებს ძალიან. თუ დღევანდელი ვიდეო კარგად გამომივა, ამას რა უნდა გავაკეთებ, ასე გადავიღებ, ასე და ასე მოვალ თქვენთან ყოველთვის. ამინდის შედარებით შეჩერდა წვიმა, ჭექაქუხილს ამბობენ, კიდე მაინც დავნახოთ როგორი იქნება, მაგრამ დღეს გასულების ვარიანტი არ ამგონია აღარ იქნება. ერთადერთი რაც არ უნდა წვიმდეს, ამირანს მაინც უნდა გავყვე. ხო, ნახოთ რას მოვიფიქრებ, კერძ და მე თუ საღამოს თუ კი არა აუცილებლად დავდებ ვიდეოს და იქ გაჩვენებთ რამეს. ეხლა ხაჭაპური გამოვაცხე, მაგრამ იმის ვიდეოს აზრი არ ქონდა, დავჭერი, მივირთვით. ყოველთვის ყველა აცხობს ამ ხაჭაპურს და არ აქვს მნიშვნელობა ახლა როგორ და რა. ცომი იგივეა და ხაჭაპურს ჩვეულებრივად ვაკეთებ. ეხლა შევტრიალდე და გავაგრძელო საქმე. და ვნახოთ მე აბა რა და როგორ იქნება. თუ რამე ოდნავი სიახლეც მქონდეს, იცით, აუცილებლად თქვენთან მოვალ და მოგიყვებით. ეხლა კიდევ დამირეკეს, მეგობრებო, ეს უკვე ამ კვირაში მეორედ დამირეკეს სახის მოვლის პროცედურებზე. ანუ პირველი მისვლა, პირველი პროცედურა უფასოა, მე რა თქმა უნდა ფასიანია. ნახავთო კარგ შედეგსო, რაღაც საჩუქრებიო, ეს უკვე მეორედ დამირეკეს და არ ვიცი, ვერ გადამიწყვეტია, ღირს თუ არ ღირს მისვლა, მით უმეტეს თუ ვერ უნდა გავაგრძელო, ერთმა პროცედურამ რა უნდა მომცეს. ხო და არ ვიცი, უთხარი დაგირეკავთ, მოვიფიქრებ და დაგირეკავთ მე. ახლა იმას არ ვამბობ, ჩემ სახეს არ ჭირდება მოვლა. ბევრი რამე ჭირდება, შეიძლება, მაგრამ თუ ვერ უნდა გააგრძელო, დაწყებას მე მგონი არ აქვს აზრი და მირჩიეთ აბა თქვენს იმ ერთ პროცედურას, ის ერთი პროცედურა რომ გავიკეთო, აქ რამე მნიშვნელობა. ისე ვუთხარი, თვის დასაწყისში დაგირეკავთ თუ გადავწყვიტე მეთქი და კარგიო და არ ვიცი. დავფიქრდები და თქვენც მითხარით, აბა თუ ღირს მირჩიეთ, თუ ღირს მივა. თუ არა და რა აზრი აქვს მაშინ. ეხლა არ ღირს იაფი, რომ შემდეგი პროცედურები ჩავიტარო და მაგ თანხებს ნამდვილად ახლა სახის მოვლაში
ვერ გავწვდები, ვერ გადავიხდი, სხვა პრობლემები მაქვს კიდე რამე 1000 და ამიტომ თორემ ეხლა უსაშველო თანხა არ არის ნამდვილად, მაგრამ სხვადასხვა ხარჯები მაქვს და გაგრძელებას ვერ ვაპირებ და თუ იმ შემთხვევაში ღირს ნისვა, რომ ეს ერთი პროცედურა რამე შედეგს მომცემს, დასაფიქრებლად ღირს. ასე რომ მეგობრებო, დაგემშვიდობებით საღამომდე, საღამოს მოვალ ისევ, აბა დროებით. მიყვარხართ ყველა ძალიან.